მივიდე, ფეი, ჯერ პაკი. გათენდა შვილო, დაწექი, დაიძინე, გათენდა, გათენდა, გიორგი. ვა! ბიჭო, მაზომბები, რტო? ახ ხო იცი რაც ხდება? რა ხდება არ ვიცი. რუსთავში ვარ წასასვლელი მანქანა უნდა ვიყო. ო, ახლა მანქანას კიდო, ხო? რა კაცი? რა, საღა? ხო იცი შენ გარეშე არ გამოვა ეგ ამბავი. გამოყვები, ტო, აბა რას ვიზამ? ხო გაიღვიძებ დილით შენი ამბავი. ა, დილით ხარ? ბიჭო, გავიღვიძებ, აბა რას ვიზამ? როდის არ გამიღვიძებია ბაბუ ბებე, რტო? უეჭველი გავიღვიძებ, ქონდეს ჩემი იმედი, ქონდეს აბა რა. როგორც იქნა მოვიდა ჩემი რიგი, ექიმო, მიშველეთ, ძალიან გთხოვთ, მიშველეთ. გამარჯობა, გიორგი თქვენ ხართ? კი, მე ვარ. ჩვენ გიორგი რით შეგიძლია? ექიმო, ღამე ვერ ვიძინებ და ვათენებ და გეხვეწები, მიშველე რა ექიმო, რა გავაკეთო? ერთი დატრიალდი მაინც რომ შეგვეხედო. აა, ენერგია გაქვს. ენერგია დასახარჯი და დახარჯი ენერგია და აი ამ როდბოქს ხო უყურებ, რატო არის ბედნიერი? იმიტომ რომ ის დახარჯული ენერგია. აა, მაგაზე სულ არ მიფიქრია, ენერგია მაქვს დასახარჯი? კი, მე როგორც ექიმი. შენ ისე ნამდვილი ექიმი ხარ, რობლოქს რატო თამაშობ? მიხედე თავს, დახარჯე ენერგია და მიხედე თავს. ხო, წავედი მე. აი, არც როგორც იქნა მეშველა, მეშველა. მოგესალმებით ჩემო სიყვარულო გამომწერებო, გიბრუნდებით ახალი ვიდეოთი, უკვე გავააქტიურდი YouTube-ზე წინა ვიდეოზე. მქონდა ძალიან დიდი გამოხმაურება, მადლობა ყველას ძალიან დიდი. მოკლედ ვიღებ ახალ ვიდეოს რა. არ ვიცი ყველას და ბევრის პრობლემა არის თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი პრობლემა ის არის, რომ ღამე თავის დროზე ვერ ვიძინებ და დღე მერე თავისთავად თავის დროზე ვერ ვიღვიძებ რა. აქედან გამომდინარე გადავწყვიტე რომ გამოვასწორო რეჟიმი, დღეს ერთ დღეში გავაკეთებთ ხუთ აქტივობას, ვიცურავებთ, წავალთ ტრენაჟორებზე, მერე დავეკიდები ნაზუქივით, ბოქსი იქნება, მერე ლისზე ვირბენთ. რა ვიცი, თქვენი აზრით ამ ყველაფერს შევძლებ ერთ დღეში, მაგრამ თქვენ რას გაიგებთ ახლა მე შევძლებ თუ არა, გავახალტურებ უეჭველი. კარგად, როგორ? აუ ეს აი გაიჩიტა. როგორ ხარ? შენ როგორ ხარ ძმაო? ეხა არ მითხრა ის ვიქნებიო, კაცი ტრენერი ვიქნებიო შენ. მოკლედ მეგობრებო, მე გავაკონტროლებ დღეს კორკოტას ყველა აქტივობას, რომ შესრულდეს ბოლომდე. 95 კილო ვარ, 1 საათი მეძინა. დილას ფეხბურთი უნდა ვითამაშო, უნდა ვირბინო, უნდა ვიცურავ ყველაფერი და დილის 5 საათზე კაუნტერს თამაშობ ბუბკენასთან ერთად. და რა ვიცი, დაწერეთ კომენტარებში, გავქაჩავ თუ ვერ გავქაჩავ. დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, გიგო დააფოლოვეთ ტვიტერზე და წავედით რა. შემოვედით მეგობრებო საცურაო დარბაზში და რას ფიქრობ აბა რამდენი უნდა გავცურო? კორკო, ცურვა იცი შენ საერთოდ? რავი, ასე ვიცოდი და ეხა არ ვიცი ვიცი თუ არა. ასე თუ ისე მაინც მოგიწევს ყველა ვარიანტში. ჯერ ხო უნდა გამატესტინე ისინი და მერე 500 მეტრი, ხო? ოღონდ ჯერ გახურება. გახურება? ჯერ გახურება. წავიდა. მოკლედ მომისმინე ეხა რა, სანამ დაიწყებ, ჯერ მინდა რომ ორი წრე კროლით გახურდე რა. ო. ცდი, რა ვიცი. არა, არ იცის აბა, მე მგონი არ იცის. აი მდინარეზე რო დაცურავენ ბავშვები, ხო ისე ფეხებს რო აჭყლაპონებენ, აი რაღაც ისე დაცურავს. აუ, სულ არა, კაია და ადრე გაღვიძე ჯერ. კორკოტ, ეს გასახურებელი იყო, ეს არ გეთვლება. არა. აა, უკვე დავია. ამის მერე მეგობრებო კიდე ოთხი აქტივობა, რაც ზღაპარია, არ გამოვა. თან მე ხო იცით არაფერს არ შევარჩე. კორკოტ, ხო არ გინდა დამასხუნე რა. ხო არ გინდა ჩამოგაწოდო ეს? აა, სადისტი ხარ ხო? დავაი, დავაი, კორკოტ, 400 მეტრიც დაგრჩა სულ რაღაც, დავაი, დავაი. მომწონს ეს ბიჭი, მონდომებული. ოთხი წრე, კორკოტ. დავაი. ეს არის მომენტი, მეგობრებო, როდესაც სხეული კვდება, მაგრამ სული მაინც იბრძვის. ანუ რეალურად ეს მართლა ჩელენჯი არა, იმიტომ რომ რაღაცა იქ რო ჭრებს რო აკეთებენ და მერე რო იტყვენ 500 ის გავცურე, არა. მართლა პატიოსნად ცურავს კორკოტა, ორი წრე დარჩა და გამოვა 500 მეტრი. წავიდა. ავტორეჟიმი ჩართო. ბოლო. ბოლო. კორკო დაცვის წამოღებული მაქვს ტკბილეული, იმიტომ რომ მინუსში ექნება ეხა ინსულინი და ცოტა აზრ რომ მოვიყვანო. ეხა რო ამოვა ვეღარ ადგება ნორმალურად. იყო ძმაო. ოპა, ოპა, ოპა. არა, არა მგონია ბიჭო, ვერ გავხეჩე. ხო არ გეხვევა. გატრიალებ ცოტა. ცოტას კი. არა, შანსი არაა, ვერ გავ ხუთივე აქტივობა ძალიან გამიჭირდება. სიტყვა ნათქვამია. სხვა გზა არა გვაქვს ფიზიკურად. კორკოთ, როგორ ახარ აბა? აი, გიგომ დამაყარა, ბრები დამაყარე, ფილე. ხო რა, მოკლედ ძირითადი გათვლა არის. გემრიელი არ არის, მაგრამ ეს უთხრათ ხალხს, რომ არ შეიძლება მე რაც ვაკეთებ, არ გააკეთოთ მეგობრებო. კორკოტა რასაც დღეს აკეთებს, მით უმეტეს, როდესაც უძინავს ადამიანს ერთი საათი, არის უზმოზე და ეხა ჭამს პირველად, ჯელიბონი ვაჭამე იქ. ხო, ესეთი რაღაც არ შეიძლება. ეს არ გააკეთოთ. მოკლედ პატარა შესვენება გვაქვს კვება. ჩელენჯები თუ ვერ გავქაჩებ, ჯილდს მაინც ხო გამოვასწორებ. დღეს ხო დამეძინება. დღესაც თუ არ დამეძინა და რა ვიცი ძმაო, მაშინ რა ვიცი. და დღეს ჩვენი ვიდეოს და სპონსორია აგროჰაბი. კორნერით მე ბოდიში ძმებო და დებო, მე რომ ვჭამ და თქვენ რომ მიყურებთ. მაგრამ იქნებ თქვენ ჭამთ და ჭამისას ვის მიყურებთ? ძმები ხართ. დაალაიქეთ ვიდეო. რადგან წავედით ტრენაჟორებზე რა, რატო იცინი? გადაუღე რო იცინი. აი, შენ მასყარა. მეგობრებო, მივირთვით, დავისვენე და გადმოვინაცვლეთ ჩვენ ძმების დარბაზში, ვალჰალა ფიტნესში, ჩემი ფიტნეს ინსტრუქტორი გუგა ცინცაძე. მიესალმე ხალხს, ცოტა ერიდება კამერებთან მუშაობა. მოკლედ ეს უკვე შენი ტრენერის პრეროგატივა არის, მთავარია მივიღოთ მაქსიმალური დატვირთვა, რომ ჩელენჯის წესებში ჩავჯდეთ და აქედან თუ ცოცხალი გავალთ, მე უკვე გავაგრძელებ შემდეგს. დავიწყოთ, კაროჩე, წავედით. ჯერ ანდრია 20 გავა. Being happy, it's not optimal for gains, okay? Become სამი, ორი. კარგად შეიცის. And I was like, yo, why wouldn't I want to be strong? მალადეს ძმა. აი, გაზდიც ეს ბიჭი წოლე. My goal, be the sickest cunt that could possibly exist. Are you even a man? You know what I'm saying? Like, honestly, if you're in the gym and you don't want to become stronger, like, what are you doing? I'm constantly on edge, waiting for someone to pull some shit on me, man. I'm waiting for an intruder. I'm gonna be lurking in the shadows. I'm just gonna bench press his ass out of my fucking house. კარგია, კარგია. აი მუცელი ეხმარება ამ მოტივაციას. მეც მაგას ვფიქრობ, 95-ია. აუ, გუგა მეტი ჩელენჯი მოიტანა. გუგა ამას ვერ ავწე. შენია ძმა. And it just reminded me why I love working out. 1 to 2 hours a day. თავიდან ბოლომდე. დავაი. Focus on nothing else. Not the food, გასაზრდელია წონა. not the woman, not my anybody else, but my fucking self. And I really get to enjoy it and be in the moment. Bodybuilding, it is selfish, bro. You gotta sacrifice, you know, a lot of things to maintain that lifestyle. It's not easy, but it's the one thing where you act, if you put the time in, you will see the fucking progress. And if you fuck up, you also see it, you know? If you're doing everything in your power to be better, you will get better. And if you're not, you will see that. ეს და სხვა გზა არ არის. You're making your meals. You're the one who's forcing you to do cardio. You're the one who has to train hard. And it makes you take accountability and realize you're not fucking perfect. You're gonna make mistakes, but it's like if you miss a payment, your credit goes down. If you miss a meal in the gym, your gains are gonna go down. So it really does translate to fucking life. იმედის ფერი ასოპერი თანდათან უფრო ბრინდება. აი ხო აღარ რომ ჩამეთვალა რა. პირდაპირ ვიტყვით რა, ანუ ბენჩპრესი ჩაეთვალა, ბიცეპსი ჩაეთვალა, პლანკა არ ჩაეთვალა, მაგრამ მერე ისეთი მონდომებით გააკეთა აჯიმანები, რომ მე მგონი ეკუთვნის ამას. კი, სამი აქტივობა დარჩენილი აქვს. გამოწერას გვეკუთვნის. სო ჩაგვეთვალა აქაურობა და გადავედით შემდეგ აქტივობაზე. მეგობრებო, სხვა აქტივობა იყო ჩანიშნული. სამწუხაროდ ჩუქი არ არის, დენი არ არის და. ამიტომ გადმოვინაცვლეთ პინგ-პონგზე. ერთად დაინიშნე გიგო. პროსტა მალ-მალე ვითამაშოთ, რომ მე დავიღალო რა. 10-4. ნაპ. მეგობრებო, ვითამაშეთ ერთ საათი პინგ-პონგი გაუჩნებლად. ვიცვლებოდით, ძალიან დავიღალე. ფეიქრას მოუგე, გიგო მომიგო, გიგო. ძალიან დაღლილი ვარ, თორე მე ვიცი შენ, რასაც. მაინც 20%-იანი მაუჩენე. მოგცემ, კორნერში მოდით. არა, ძალიან დავიღალეთ, მე ეხლა ბოქსზე უნდა წავიდეთ. და მერე 6 კილომეტრი სიბრ. გაქაჩაო? არა, ძალიან ცუდად მეძინება. მართლა ძალიან ცუდად ვარ მეგობრებო რა. როცა სიტყვას რო ვიტყვი, მიყვარს რომ ვასრულებ რა. მოვედით ისევ კორნერში, იმიტომ რომ ორი აქტივობა გვაქვს დარჩენილი, ბოქსი და მერე ღამე სიცივეში 6 კილომეტრი უნდა ვირბინოთ და ამისათვის ჭირდება მე დათბილული თერმო ზედა ქვედა და კორნერიდან ჩემი მაღაზიიდან წავიღებ, თქვენ შეგიძლიათ მობრძანდეთ თერმოები, სპორტულები ყველაფერი გვაქვს და გაშვებით თქვენ. დაიღალე შენ? ძალიან დავიღალე, მართლა ძალიან დავიღალე. ასეთი რაღაც მოგიტანე. ეს რეგენერაციისთვის? ენერგიის აღსადგენად, ჩემი აზრით საუკეთესო. ვა, ვა. ჩირიმე, აგერ ჩირი, ჯანსაღი არის თან. ჯანსაღი კარგია, ნატურალური არის და წყლები ვიტამინები. შეგიძლიათ ვეიმარში და სოკარში მიბრძანდეთ და შეიძინოთ და დააგემოვნოთ. ძალიან გემრიელია, კაი მოფიქრებაა და ქართულ წარმოებას დაუჭიროთ მხარი. ძალიან კარგი. წავედით ეხლა. დროა უკვე. წავედით. მოვედით underground fitness-ში, ჩემ უბანში, მესამე პლატოზე, რამაზ ჩიკვაძეს ქუჩაზე. ძალიან მაგარი ფიტნესი არის გახსნილი და წამოდით ეხლა შევიდეთ, ჩავიდეთ. მოვედით მეგობრებო, შემოვედით. გაგა არის ჩემი ტრენერი ბოქსში, ჩემი და თან ჩემი პატარა ძმის. გაგა არის უწესიერესი, უკარგესი, ძალიან კარგი ადამიანი და სადმე თუ შეგხვდათ, ან ჩხუბი თუ მოგივიდათ გაგასთან, ჯობია რომ თავიდანვე თადარიგი დაიჭიროთ, გაიქცეთ. ხო და მოკლედ მოვედით ეხა გაგასთან და ერთ ჩვეულებრივ ვარჯიშს ჩავატარებთ რა. დღეს წარმოიდგინეთ დილას 1 საათი მეძინა, ცურვაზე ვიყავი, ცურვიდან მერე ტრენაჟორებზე ვიყავი, მერე პინგ-პონგი ხო გითხარ და ეხა აქ ვარ და მერე სირბილი 6 კილომეტრი და კიდე ხუთზე ვარ და უნდა გამწვდო რა. ους ους. I was going to rip his heart out. I'm the best ever. I'm the most brutal and vicious and most ruthless champion there's ever been. There's no one can stop me. Lennox is a conqueror. No, I'm Alexander. He's no Alexander. I'm the best ever. There's never been anybody. სახსრები უნდა გახულო კარიერა. მეორე მხარე. ეგ მიგასწავლ. მოკლედ გემრიელო. ძალიან დაღლილი. მთელი. ზემოთმოვა. კი, 10 ჯერ წავიდა, მიდი. მე ვითვლი, კი არ ვაკეთებ, წავიდა ერთი. შეხვდი და არა ძალიან. ორი. წავიდა, ჩაიდო დაიწყე. ორი, სამი, ოთხი, ხუთი, წავიდა, წავიდა. აი ეგრე. ყბიდან გაუშვი და ყბასთან მოიტანე. კი, ორი, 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 ერთი, ორი, ერთი, ორი, ერთი, ორი, ერთი, გაძაბული ხარ, ორი, ერთი, ორი, ერთი, ორი, ჩახვდა. ჰოპ, აი ეგრე, კიდე. აი ეგრე. კიდე, კიდე, კიდე. ორი, ერთი, ორი, ერთი, ორი, ერთი, ერთი, კიდე. კიდე. ჰოპ, ჰოპ, When I see him, we round on the front row. ბიჭ, მეორე ის სად არის? ძლიერად უფრო. მიდი მანამდე, ხო ვაკეთებ ხოლმე, უკეთეს. მიდი. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. უფრო კარგად. გამყავ მიდი. მიდი. კიდე. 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 აი ეგ კიდე. კაცია, კაცია, კიდე. კიდე. ერთი. აი ერთი. უს. აბა რა იტყვით ბიჭებო? რავი, შენ უნდა თქვა ჩვენ რა. მე რა უნდა ვთქვა, თქვენ მიყურებდით. აი რა თვალკაცს რო იჭერენ, ხო იცი ეგრე ხო? ეხა აქედან 6 კილომეტრს მორბენავს გავა? გორკო, ეს ჩელენჯი არ ითვლება, არა ვარ კმაყოფილი. სადაა ჩემი ხელა ბიჭო? რა კმაყოფილი არა ხარ? მეტი შეგეძლო ჩემი აზრით. აუ, მეც ვეთანხმები. ხალხმა განსაჯოს მოკლედ ეს ჩელენჯი. მოკლედ, მადლობა. გაგას ძალიან დიდი. მადლობა, ვეღარც ვლაპარაკობ underground fitness. მადლობა დედა თუ მიყურებ. მიყვარხარ დედა. და გაგასთან შეგიძლიათ მოხვიდეთ გულით სულით ავარჯიშებთ ადამიანებს. გასწავლით ჯგუფს, გაგას ინსტაგრამი იქნება აღწერაში, დაამატეთ, მიწერეთ და underground-ში საუცილებლად გელოდებით რა, მობრძანდით. წავედით, მადლობა გაგა, ჩემი ძმა. მოვიხოდე მეგობრებო, ვიბანავე, ცივი წყალი გადავისხი და გადავისხი რა, ხო ხვდებით რა და ბატონი ვანო არის ჩვენთან ერთად, გვეხმარება გადაღებაში, წაიყვანს ჩვენ გადამღებ ჯგუფს, ოპერატორების რაზმს და 6 კილომეტრი უნდა ვიბრუნოთ, ლისზე ვერ დავირბივართ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მადლობა ლის ადმინისტრაციას, რომ არ დაგვითმო გზა, გაიხარეთ. უნდა ვირბინოთ ეხა აქ და რას ფიქრობთ, აბა გავქარჩავთ 6 კილომეტრს? აუცილებლად. ოღონდ გაითვალისწინეთ, რომ 1 საათი მეძინა და მთელი დღე რაღაცეებს ვაკეთებთ დღეს. ეს გვეცივათ ყველანაირად. გაიხარეთ ბატონო ვანო, წავედით. წავედით. ჰეი, მოდი სწორი გადავიდე. არა, იქ ხარ ხო? გეგონა? გეგონა? იმეს გეგონა? რო დღეს ამ ყველაფერს ვისწავლ, 1 საათი მეძინა ბიჭო. მთავარია გულით მოიტომო და სული ჩაუდო ყველაფერში. ეს კიდე არაფერია. რაც უფრო მეტ გამიჟღა, უფრო ხოდზე მოვდივარ. აბა რა. ენერგია მემატება. მე ეხლა რა დაგვაძინებს გაუთერი. გაუთერი ვიყვება რო. ჰეი, ჯეტპაკი დამიგდე, ჯეტპაკი. აქ რაღაც მაგარი მაღაზია გაიჩნია, ხო, კორნერი რო რაღაც, ხო? ეხლა. ფურკა! ოხ, ჩემი, ვეღარ მივიმართლებ წელში. გიგო ჩაბარებულია, გიგო? კი, ჩაბარებულია. ეს არის შრომის შედეგი. მე Instagram სთორზე, TikTok-ზეც, მე და ფეიქრა ორ დღეში ერთხელ დავრბივართ ამ ფეხბურთს ვთამაშობთ, ძმაო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვანო, გიგო, ჩვენს გადამღებ ჯგუფს უღრმესი მადლობა. 1 საათი მეძინა და დღეს ეს ყველაფერი მოვახერხე რა. რა თქმა უნდა, მსგავსი რამ არ გააკეთოთ. მოკლედ აქ ვიყავი მე რეფერის პოზიციაში, ყველაფერი არის გაკონტროლებული და მოკლედ იქ რაღაცეები კი ვითომ არ მომეწონა, მაგრამ დღეს შენ ირბინე გეგმასთან შედარებით ორჯერ მეტი, ასე რომ ყველაფერი არის ჩაბარებული, ვადასტურებ ყველაფერს. მადლობა ყველას და აბა დროებით მადლობა სულ ყველას საერთოდ რა. აი მართლა არ მეგონა ამას თუ გააკეთებდი ჩემ დილის 7-ზე რო ავდექი, აი არ მეგონა რომ ეხლა საღამის 11-ზე ტიპი 6 კილომეტრს ირბენა. ჩვენ კიდე 8 ვირბინეთ. აი რავი, ხელები მაქვს აწეული ჰაერში ძმაო, აი თავიდან ბოლომდე უდიდესი რესპექტი შენ. საღოლო.